გამარჯობა ძვირფასო მაყურებლებო, მოგესალმებით ყველას და დღევანდელ ვიდეოში ჩვენ ვისწავლით როგორ ესე იგი იყო თხოვნა ესეთი მაყურებელიდან, ესე იგი როგორ გავუშვა ტრანსლაცია YouTube-დან, ესე იგი ტელევიზორზე. ნუ არ აქვს მნიშვნელობა კომპიუტერით იქნება, პლანშეტით თუ ესე იგი Android-ით, ერთი და იგივენაირად კეთდება ეს და განახებთ. ეხლა მაგალითად ჩავართოთ რომელიმე ვიდეო. აი ესე, ნუ თავისთავად ეს ტელევიზორი უნდა იყოს ერთ ქსელში ჩართული. ასე რომ ვთქვათ, რომელზედაც არის კომპიუტერი ჩართული, იმ ქსელში უნდა იყოს ჩართული ტელევიზორი ინტერნეტით, Wi-Fi-ით არ აქვს მნიშვნელობა. აი აგერ ნახეთ, მოჩანს უკვე, ესე რომ არის ქსელში ტელევიზორი ავტომატურად ნახულობს YouTube-ი. აი ვაჭერთ აი ამას. აი ესე, აი გამოსცდა ჩემი ტელევიზორი. შემდეგ ვაჭერთ ტელევიზორს. ესე შემდეგ ვთავთ ვიდეოს ასე ჩვეულებრივად. აი всё, როგორც უყურებთ, უკვე წავიდა ტრანსლაცია ტელევიზორზე, აი აჩვენებს ეს ტრანსლაცია წასული არის ვესტელზე უკვე მიდის ტრანსლაცია, ანუ ეს ვიდეო უკვე ანახებს ტელევიზორზე. ასე შემდეგ. იგივენაირად კეთდება მობილურიდანაც და პლანშეტიდანაც, არ აქვს მნიშვნელობა. ალბათ აქ არაფერი არ არის ძნელი, გაიგეთ. თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, იყავით ჩვენთან ერთად. ეხლა ყველას გეშვიდობებით, აბა დროებით.